ის რომ ჩვენთვის რობინი გახდა გუშინ რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე სრული გამოთქვა აი ამ მარათონში მონაწილეობა მიიღოს ქალბატონმა ანა დონიძემ. Მე გახლავართ ვარ ჯამბულ გამცემლიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია გადაარჩინეს სიცოცხლის ხელმძღვანელი და უფრო მოსილი ვარ განმოცხადო შემდეგი. ჩვენი ორგანიზაცია მხარს უჭერს ქალბატონი ანა დონიძის აი ამ პოსტზე წარდგენას და ვთხოვთ პრეზიდენტს გაითვალისწინოს ჩვენი თხოვნას და გაითვალისწინოს ის, რომ ანა დონიძე არის განათლებული, რაფინირებული, ინტელიგენტი, იურიდიული მეცნიერებათა დოქტორი. ეს გოგონა არის ცივი გონებით მოაზროვნე ადამიანი, არ ეკუთვნის არცერთ პარტიას და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ის საქმეები, რომლებიც წინა მთავრობის მიერ იქნა გაყალბებული და როგორც ნოტარიუსი ისე ამტკიცებდა და ისე ურტყავდა ბეჭედს ბატონი კუბლაშვილი, მსგავსი რამ აღარ მოხდება ჩვენ ქვეყანაში და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ თხოვნას და იმ ადამიანების თხოვნას, რომლებიც მხარს დაუჭერენ კიდევ ქალბატონ ანა დონიძეს, გაითვალისწინებს პრეზიდენტი, იმიტომ რომ ბატონი პრეზიდენტი გახდათ ის კაცი, რომელიც ჩვენ როდესაც პროტესტს გამოთქვამდით ამ უსამართლობისა და წინამთავრობის უნიათობის შესახებ, ის კაცი ჩვენ ბატონი პრეზიდენტი ჩვენ გვერდით დადიოდა, ჩვენ გვერდით იდგა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენს თხოვნას გაითვალისწინებს და შერჩეული იქნება უზენაეს სასამართლოს პოსტზე ქალბატონი ანა დონიძე. არასამთავრობო ორგანიზაცია გადაარჩინეს სიცოცხლე, რომელიც დავაფუძნეთ ქუჩაში დახვრეტილი ბიჭების მშობლებმა. რატო შეიძლება ზედმეტი არ მოგივიდეს დამით მე. ჩამულ დაჭიქე. აი ბატონო, ჩვენ უფროსი და უცხოსი ძმები ვართ და ხანდახან გახუმრებული ვართ. ერთმანეთს. ისიც ნამდვილად ისწავლეთ, ანუ ქვენ სწავლეთ ანას უჭერთ როგორც უკავშირდებით. დიახ, სხვა აი რამდენი არასამთავრობო რამინერი კომენტარს თქვენ მესიჯო გაერთემთ და რა აღნება ხო ბატონო პრეზიდენტმა ერთი წუთით რა ჯერ მოდი ამ მე ვიტყვი რაც მინდა რომ ვთქვა და მე დამისწრე კითხვის სახით და პასუხს გაგცემ. აი მოგესალმებით. ნუ აღარ გავიმეორებ იმას ისაც ვარ მოსული ვარ იმისათვის რომ ანა დოლიძე დააყენეს დაგდგა კანდიდატურა მისი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ. მე მინდა ვთქვა რომ საია ყველაზე კარგად და ყველაზე ობიექტურად მუშაობდა ანა დოლიძის დროს. და ანა დოლიძე მუშაობდა იმ დროს და იყო საიას თავმჯდომარე რა დროსაც აი ესეთ უბედურებები ხდებოდა და გვერდით გვერდგან აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე და აი ეს არის გაწონასწორებული ადამიანი რომელიც არის ძალიან ძლიერი იურისტი, მუშაობს ამერიკაში, მუშაობდა ეხლა არის კანადაში, თავის პროფესიით და ლექციებს კითხულობს ძალიან ძლიერ უნივერსიტეტებში და ინსტიტუტებში და აქვს ძალიან დიდი გამოცდილება. ჩვენ და არა მარტო ჩვენ, აქ კიდე ბევრი ადამიანი უნდა ყოფილიყო, თითქმის ის ოჯახები, რომლებმაც ნაციონალური პარტია პრაქტიკულად ამ საქმეებმა გადატეხა ხერხემალში, თხოვთ ბატონ პრეზიდენტს, რომ გაითვალისწინოს. თუ უნდათ მართლა სამართლიანობა იყოს და სასამართლო და ემგვანოს სასამართლოს და ადამიანებმა სასამართლოს ნდობა გამოუცხადოს მოქალაქეებმა, ანა დოლიძე არის ყველაზე კარგი კანდიდატურა ჩემი აზრით და ჩვენ რაც შეგვეძლება და როგორც შეგვეძლება ყველანაირად ანა დოლიძის გვერდით დავდგებით. საუბარი როგორც ვიცი მე პირადად არ მქონია, მაგრამ აქ ისეთ ახლობლებს ჩემად, აი მაგალითად აგერ ნინო არის იტყვით, მე კარგად იცით ძალიან რომ ანის ვიცდობ ძალიან ახლოს
და ეს კანდიდატურა რო დააყენა ანიმ, მე იმ წუთში ვხარ და სხვათა შორის მე ამას ვიზახდი და ვფიქრობდი, ეხლა ირაკლისაც უთხარი ვის მეუღლეს კაკაბაძეს, მაგრამ ირაკლი ეხლა არ ერევა ამაში, იმიტომ რომ ისი მეუღლეა და პირიქით ირაკლი მითხარო ეხლა ჩემი ის როგორ შეიძლება. ეს პრაქტიკულად ჩვენი აზრი იყო, იყო არასამთავრობოების აზრი და ამ საქმეში არის ჩარეული რამდენიმე ათეული არასამთავრობო, ყველას უჩამომართვებით. აი გინდა ჩვენ, გინდა ნინოს არასამთავრობო, გინდა ასე შემდეგ, რამდენი ჩამოგითვალოთ რა, გეუნებით ათეულობით, თქვენ თუ ძალიან გაინტერესებთ, ჩვენ დავჯდებით მე ის არასამთავრობები, რომლებიც ანიდოლიძეს უჭერენ ხალხს, ნახავთ რამდენიც იქნება. იქნება ის არასამთავრობო, ძალიან ბევრი იქნება, ძალიან ბევრი იქნება. დამიჯერეთ არასამთავრობების გარდა, ჩვენ ვაპირებთ რომ ჩაერიოს ამაში ინტელიგენცია და ჩვენ ისეთ ხალხს ჩავრევთ რომ აი როგორ გითხრათ ეხლა რა, ვისაც კი რაღაც სიტყვა ეთქმის ადამიანურად ამ ქვეყანაში. იცით რა, ეს არის ჩვენი სურვილი. მე ეხლა გეფიცებით ყველაფერს, ტყვილი არავს არ მეთქვამს, ანას იქიდან არც ტელეფონის არ იყოფილი, არც ელექტროფონი, არაფერი დადაკავშირებული ვართ. ეს არის ჩვენი აზრი და გვინდა რომ, იმიტომ რომ ნამდვილად ვიცი ან დოლიძე, როდესაც იყო საიას ხელმძღვანელი, როგორი იყო მაშინ საია, რას აკეთებდა, როგორ ობიექტურად აკეთებდა ყველაფერს და როგორ სწორგზაზე მიდიოდა. ამიტომ ვიძახი რომ სასამართლოს თუ უნდა მე თუ უნდა რომ ობიექტური სასამართლო კონდეს დღეს და როგორც აგერეთ ჯამბული მთქვა რომ ნოტარიუსით არ იყოს, დამიჯერეთ რომ ეს არის ადამიანი რომელიც სიმართლის გარდა და კანონის იქით არაფერს არ გააკეთებს და იქნება კარი გაწონასწორებული. არანაირი რევანშისტი ეს ადამიანი არ არის. დამიჯერეთ და ვერც ვერავინ ვერ გააკეთებინებს ამას. მე ახლა სხვა კანდიდატებზე ჩემი აზრით ყველა ღირსეულია და უღირსო ადამიანი არცეთი არ არის ვის დაასახელეს ამ კანდიდატურაზე, მაგრამ გააჩინე ახლა მე უჭერ ანიდოლიძეს მხარს, ახლა ვიღაც დაუჭერს სხვას მხარს, მაგრამ ჩვენ ამაში რომ ანიდოლიძე გახდეს სასამართლოს თავმჯდომარე, ჩვენ ამაში ამას საზოგადოებამდე მივიტანთ ისე როგორც საჭიროა, რომ დაუმტკიცებთ რომ ანიდოლიძე რატომ უნდა იყოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. არჩევნები, ჩვეულებრივი არჩევნები რომ იყო, ანიდოლიძეს ეჭვება არ მეპარება რომ ვერავინ ვერ მოუგებდა არჩევნებს. ნამდვილად. აი რო იყოს ეგ არჩევნები, ნამდვილად ვერ მო. აი ხო არჩევნები, აი არჩევითი პრინციპით რო იყოს, რომ დამიჯერეთ რომ ვერავინ ვერ მოუგებდა. აი გეფიცებით. ну ახლა არ ვიცი ახლა იცი რა ახლა ცოტა ისე ადრე მეუნები მაგას მე მგონია გინდა სიმართლე გითხრა შეიძლება ვერც ვერავინ ვერ მოუგოს მაგრამ ეს ახლა პირდაპირ გეტყვით რომ ხანდახან პოლიტიკური ნებები და გადაწყვეტილები ახლა თუ ვიღაცას უდევს თავში რომ ანდა მაინც ეს უნდა იყოს მაშინ არაფერი არ შეიძლება ამ საქმეზე თუ უნდა რომ ქვეყანა მართლა ახლა უნდა დაანახონ არჩევნები როგორია თუ მართათ უნდა სწორი კი ბატონო კონკურენცია რა თქმა უნდა იქნება რა ვინც მოიგებს მოიგებს მაგრამ გეუბნებით რომ აი ესეთ სწორ კონკურენციაში ანიდოლიძეს აქვს ძალიან დიდი შანსი იმიტომ რომ მე ვიცი როგორი ხალხი და ვინ დადგება მის გვერდით და მე ვიცი მაშინ საია როგორ მუშაობდა მის შემდეგაც ვიცი როგორ მუშაობდა აი ახლა ძალიან ბოლოსი მუშაობა ყველაზე ცუდად საია აი ახლა კოჟორიძის დროს იმასაც გეტყვინა ანიდოლიძის დროს ხო აი ხო ესეთი ახლოს ვიყავით ხო არა ვერაფერ ზანი დოლიძეს ვერ გააკეთებინებდი ვერც ახლობლობით ვერც მეგობრობით და ვერც ზედმეც ძალიან აი ძალიან რა დამიჯერე რა და როიცოდეთ ისეთ უნივერსიტეტში კითხულობს ამერიკაში და კანადაში ლექციებს აქ ბევრი აკადემიკოსი ვერ ეღირსება იქ ლექციები რო წაიკითხოს და თელის ჩვენ კი არ გქონდა. არა, რა თქმა უნდა, ეს ახლა ჩვენ გვინდა რომ ანი ჩვენ ეს არის ჩვენი აზრი. ჩვენ უჭერთ ხარს, უშინ დადგა ანიდოლიძის კანდიდატურა, უჭერთ ხარს, ეხლა რო გითხრათ რომ არ გქონდა ეს ჩვენ გულში და არ გვინდოდა, ძალიან არასწორია ობიექტური ვიქნები და გვინდოდა ნამდვილად და იმიტომაც უჭერთ ხარს, მაგრამ ის რომ საუბარი ჩემი შვილი საფლავს ფიცა ვარ, თუ მქონოდა საუბარი და თუ იმას ეთქვეს რომ გინდა თუ არა ხარი დამიჭერეთ. აი ამაზე მეც მე ვერაფერს ვერ დავიფიცე. არა, არანაირი საუბარი არ გვქონდა. ირავის და აი ამას. აუ, ასე. ადრე რა და ირაკის